ფაკეში ავალიშვილის ქუჩისა და ჭავჭავაძის გამზირის გადაკვეთაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია განთავსებული. ეს ისტორიულად და არქიტექტურულად მეტად მნიშვნელოვანი ნაგებობაა, სადაც ერთხანს მეცხრე საავადმყოფო იყო განთავსებული. Კომპლექსი ისტორიული მნიშვნელობისაა და ის მეოცე საუკუნის დასაწყისში აშენდა როგორც მაშინდელი თბილისის რუსული სასულიერო სემინარიის ახალი შენობა. Ამ პერიოდისთვის თბილისისთვის ეს იყო ქალაქგარე ტერიტორია ბაღებით. დედაქალაქს ახალი უბანი ვაკე 1907 წელს შეუერთდა. Თბილისის ამ ახალ უბანში როგოისკის პროექტით დაიწყო ნაგებობის მშენებლობა, სადაც სასულიერო სემინარია გადავიდა. 1903 წელს გაზეთი „ივერია“ წერდა, რომ 1 სექტემბრის ნაშრომში ქართველოს ეპარქოს ალექსის საუფლისწულო სარდაფისა და სათავადაზნაურო სკოლის გვერდით არსებული სასულიერო სემინარიის ახალ ნაგებობათა საძირკველი უკურთხებია. მომდევნო წელს 1904 წლის 14 ნოემბერს ისევ გაზეთი „ივერია“ კიდევ ერთ ინფორმაციას ავრცელებდა იმის შესახებ, თუ როგორ შეირჩა სასულიერო სემინარიის ახალი შენობის აგებისათვის საჭირო ტერიტორია. ასევე აქ აღნიშნული იყო, რომ სასულიერო სემინარიის მაშინდელ უფროსობას დიდი ხნის განმავლობაში ჰქონდათ სურვილი აეგოთ სემინარიისთვის ახალი შენობა და ამ შენობისთვის რამდენიმე ტერიტორია იყო შერჩეული. 1896 წელს გამოცემულ ერთ-ერთ ბროშურაში ვკითხულობთ, რომ მდინარე ვერეს ხიდზე გამავალი საქართველოს სამხედრო გზა ქალაქის იმ ნაწილში გადის, რომელსაც ვერა ეწოდება. შემდეგ ეს გზა ციცაბო აღმართზე ადის, რომლის ერთ-ერთ შესახვევში კვარცხლბეკზე აღმართულია ჯვარი. Ამ ჯვარზე დატანილია წარწერა, რომლის მიხედვითაც ვიგებთ, რომ 1827 წელს იმპერატორ ნიკოლოზის თბილისიდან გასვლისას ეკიპაჟიდან გადმოვარდნის დროს მისი გადარჩენის აღსანიშნავად აღუმართავთ ეს ჯვარი. სასულიერო სემინარიის ახალი შენობის ასაგებად ერთ-ერთი ადგილი ვერაზე სწორედ ამ ჯვრის პირდაპირ შეუსყიდიათ, იქ სადაც დღეს ფიქრის გორაა. Შემდეგ სემინარიის მცხეთაში, პროზოროვსკის მამულში გადატანაზეც ფიქრობდნენ, თუმცა სემინარიის მაშინდელმა გამგეობამ სხვადასხვა მიზეზით უარი თქვა სასწავლებლის მცხეთაში გადატანაზე და ფიქრის გორაც არ მოიწონა უწმინდესი სინოდის სამეურნეო გამგეობის დირექტორმა ოსტროუმოვმა. ეს ტაძარი თვემეცხრე საავადმყოფო შენობა, რომელსაც თქვენ ტაძრის უკან ხედავთ, არის უძველესი შენობა არის. Იმპერატორის ნიკოლოზ იმპერატორის დედა მარიამა გადაწყვეტა შემოწმება გააკეთებინა და აშენებინა ეს შენობა, რომელიც იყო განთავსებული წმინდა ანდრე პოლტოტებულის ტაძარი, უნიკალური ტაძარი იყო, გუზარმაზარი ტაძარი იყო ამ შენობაში განთავსებული და ეს მიწა თვითონ იყიდა, ესეთი მდელი იყო დეკანოზი ეპიფანე ჯაოშვილი და ამ ადამიანმა ეს მიწა ეს ოქროს თავისი ოქროს ფულით იყიდა და გადაცა ეკლესიას ეს მიწები საჩუქრად ეფანე ჯაოშმა. მერე ის პირადად ჩაუდგა ამ შენებლობას სათავეში, ტაძარი აშენებული, შენობა აშენებულიყო და ხელმძღვანელობდა ამ შენებლობას და ესე იმ ტაძრის პირველი წინამძღვარი იყო ანდრე პოლტოტებულის ტაძრის პირველი წინამძღვარი. მერე კომუნისტების პერიოდშიც, რომ უკვე დაიწყეს ადამიანების რეპრესია, ისიც მერე რეპრესირებული იყო. გაზეთი „ივერიის“ ცნობით ამის შემდეგ სემინარიის ყოფილმა რექტორმა მაშინდელმა ეპისკოპოსმა სტეფანემ სემინარიის მასწავლებელთა თანხმობითა და მოწონებით წნეთის გზის პირას მდებარე მანთაშევისეული მიწა იყიდა და სწორედ ამ ადგილას გადაწყდა სემინარიის ახალ შენობათა აგება. სამშენებლო პროცესის მეთვალყურეობა თბილისის სემინარიის მაშინდელ რექტორს, არქიმანდრიტ ნიკანდრს ხვდა წილად, რომელმაც დიდი მხნეობით სხვადასხვა დაბრკოლებების დაძლევის შემდეგ გადაიბარა ეს მნიშვნელოვანი საქმე. ამ ტერიტორიაზე ერთ ჭერქვეში იყო განთავსებული ტაძარის საავადმყოფო ლაზარეთი და სასულიერო სემინარია. ამ შენობაში ცხოვრობდნენ ბერმონაზვნები. წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ეკლესია საბჭოთა ეპოქაში გადაკეთებული იყო კინოთეატრად, ხოლო საკურთხევლის ადგილას მოაწყვეს სცენა. საბედნიეროდ დღეს ეს ტაძარი უკვე აღდგენილია და პირვანდელი სახე დაიბრუნა. აქ დღეს უკვე ქართული წირვალოცვა აღევლინება, ხოლო აქვე სცენა არის მოშლილი და უკვე როგორც თავდაპირველად ისევ საკურთხეველი განთავსდა. ეს ტერიტორია დღევანდელი ჭავჭავაძის გამზირიდან ფიზკულტურის ინსტიტუტის ჩათვლით სასულიერო ქალაქი გახლდათ. სემინარიის ცენტრალურ დარბაზში წმინდა ანდრია პირველწოდებულის ეკლესია აკურთხეს. ტაძრის მშენებლობა 1907 წელს დასრულდა. კომუნისტების პერიოდში ტაძარს გუმბათი მოუშალეს. მაშინდელი სასულიერო სემინარიის რექტორის კორნელი კეკელიძის დახმარებით ბევრი რამ ხელშეუხებელი გადარჩა. საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის გადაწყვეტილებით ეს ტაძარი ფიქსირებულია როგორც ეკლესია-მონასტერი თავისი სამრეკლოთი და სასულიერო სემინარიით.
აქვე იყო განთავსებული ლაზარეთი. Am să eclesi o lasare ce mod alebis debat mușa obtnen monas nebirom lebit, da uhalava dulit nen șecirve bulebs. Საქართველოს გასაბჭოებამდე მეცხრე საავადმყოფოს ტერიტორია სასულიერო ქალაქი იყო მოწყობილი. მეოცე საუკუნის დასაწყისამდე აქ სამონასტრო კომპლექსი ფუნქციონირებდა. Უკვე საქართველოს გასაბჭოების შემდეგ საკმაოდ მძიმე რელიგიური ვითარება ჩამოყალიბდა. Ეს იყო რუსული მმართველობის 60-წლიანი ბატონობის ხანა და მძიმე ათეიზმის ეპოქა. Ამ პერიოდში იდევნებოდნენ სასულიერო პირები, ინგრეოდა ტაძრები, უკეთეს შემთხვევაში არადანიშნულებისამებრ გამოიყენებოდა. Ამ ტერიტორიაზე არსებული სასულიერო კერის ნაცვლად კი ჯერ სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი დაარსდა, მოგვიანებით კი აქ ჩამოყალიბდა მეცხრე საავადმყოფო. Როდესაც რუსეთის იმპერია 1918 წლისთვის დაიშალა, ეკლესიას სახელმწიფო დოტაცია შეუწყდა. Შესაბამისად, როგორც თბილისისა და ქუთაისის, ასევე სხვა სასულიერო სასწავლებლები ქვეყნის მასშტაბით დაიხურა. Შენობა უნდა გაყიდულიყო, მაგრამ ეს ვერ მოესწრო. 1921 წელს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ ეს შენობა საქართველოს საპატრიარქოს ჩამოირთვა. თავდაპირველად აქ განთავსდა ქართული სამხედრო სასწავლებელი, მოგვიანებით კი კომუნისტურმა ხელისუფლებამ აქ დააფუძნა ქართული სასოფლო სამეურნეო სასწავლებელი. ეს ინსტიტუტი 1940-იან წლებში სხვა ადგილზე გადავიდა, ამ შენობაში კი თბილისის მეცხრე საავადმყოფო განთავსდა, რომლის შენობაშიც ასევე ფუნქციონირებდა წმინდა ანდრია წოდებული სახელობის ეკლესია. ეს კომპლექსი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას 2007 წელს გადაეცა. 2007 წლის გაზაფხულზე საქართველოს საპატრიარქომ უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ეკლესიის აღდგენითი სამუშაოები დაიწყო. 2000 წლის დასაწყისში მამა კონსტანტინე კოგუაშვილმა, მერე ბერობაში მამა დავით კოგუაშვილმა, ეს შენობა აღმოაჩინა, გაიგვა ამ შენობის შესახებ. Daicu moculeva masalebi moiziia mama Constantine mama da mama David Kogoshuna da ghtis madlit mere patriarhis charevit eklesis charevit es shenoba gadmoetsa ise sakartvelos sapatriarkhos da mama David Kogoshis udesi gvaqleobs amashi gaqeuli am shenobis moqoebashi da ukve mere ise aghdga ik pir tadzari Andre Potsdubulis tadzari aghdga da mama David Kogoshvili am tadzashi atarebda ghtis sakhurebas tslebis ganmavlobashi bolos uk rotsa gadaqla ukve da gadmoetsa ukve seminari akademias es shenoba მოხდა ტაძრის დაცლა, რომ დაიცალა ეს შენობა, იმიტომ რომ რემონტი უნდა გაკეთებულიყო, რესტავრაცია უნდა ჩატარებულიყო ამ შენობის მთლიანად და ტაძარი გადმოვიდა ჭავჭავაძის 33-ში უკვე წინა მხარეს. თითქმის უკვე 10 წელია ყოფილი სასულიერო სემინარიის შემდეგ კი მეცხრე საავადმყოფოს ტერიტორიაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს და ერთ-ერთ მნიშვნელოვან სასულიერო კერად ყალიბდება. აქ რამდენიმე ეკლესიაა აგებული, მაცხოვრის ფერისცვალების, წმინდა ანდრია პირველწოდებულის, ყოველთა ქართველთა წმინდანთა, ასევე წმინდა კვირიკესა და ივლიტას სახელობის ტაძრები. Აქ საეკლესიო კომპლექსის მშენებლობა აქტიურად მიმდინარეობს. Საქართველოს გასაბჭოებამდე აქ არსებული სასულიერო კერა ახალ სიცოცხლეს იძენს. Ჩვენ ვიყავით ქვევით ჩასული და დაავთვარეთ ეს ტაძარი, ყველა ქართველი წმინდანის სახელობის პირველი სართული, ზედა სართულია კვირიკეს და ივლიტას სახელობის ტაძარი, სვანეთშიც რომ ეს წმინდანები ძალიან მიღებულია და ძალიან უყვართ ეს წმინდანები და დღეს რაღაცა უკვე მშვენდება ეს ტაძარი, შიგნით უკვე მოზაიკა გვაქვს დაწყებული და მოზაიკით მშვენდება ეს ტაძარი. ქვედა არის მინიატურული მოხატული ტაძარი, ზევით მოზაიკაში კეთდება თელი ტაძარი. ეს ტაძარი მიეძღვა მის უწმინდესობა და უნეტარეობას სრულ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მის ღვაწთან დაკავშირებით. 40 წელთან დაკავშირებით ეკურთხა პირველი ქვედა ტაძარი და მისი 85 წლის დაბადების წელს დაკავშირებით ეკურთხა ზედა ტაძარი. მეუფე იაკობ იაკობიშვილმა აკურთხეს ზედა ტაძარი. ჩვენ ხედავთ, რომ ქალაქში გამწვანებები თითქმის არ არის არსად და ძალიან რთულია ეს გამწვანების გარეშე ქალაქში ყოფობა და ტაძრის ქვედა მხარეს გაკეთება გეცემანის ბაღი, ულამაზესი ბაღი. Ძალიან ბევრი შობილი ვერ დადის ხოლმე ტაძარში წირვაზე იმის გამო, რომ შვილს ვერ აჩერებს ეკლესიაში ან ბავშვს არ შეუძლია რომ გაჩერდეს ტაძარში და ძალიან რთულია ბავშვს ახლა თელი ღვთისმსახურების მოსმენა და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ტაძარში გვაქვს ჩვენ დიდი აუდიტორია. ბავშვები წირვის განმავლობაში იმყოფებიან აუდიტორიაში. ადამიანი ყავთ, ვინც ამ ბავშვებს უყურებს, ელაპარაკება თან ეს ბავშვები ამ წირვის განმავლობაში ისმენენ წირვას, ანუ გახმოვანებულია წირვა, გვაქვს დიდი მონიტორი, სადაც წირვა ჩანს. Შოვლე შეუძლია თიქ უყურონ ამ თან წირვას, ბავშვს ეს უფრო მარტივად ამახსოვრდება ეს ყველაფერი.
Mătșaurii spiritualebis sahelobis eclesia sa damis kveda sartul zemde barek ovalta kartulta sahelobis tazarši, titmis vala peria halia, kank eli hat ebit rab ezi drebitus va sa eclesio sit minde ebi. Tazarši șestulista navet falsi sa cemia mohat ulobism kvetrat accent irebuli erovnuli tematika. Ეს ერთადერთი ტაძარია საქართველოში, სადაც ყველა ქართველი წმინდანის ფრესკაა გამოსახული. ამ ტაძრის კედლებზე საქართველოს მთელი სარწმუნოებრივი ისტორიაა გადმოცემული. Ამ ფრესკაზე გამოსახულია წმინდანი, ადამიანი, რომელმაც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება საკუთარი ქვეყნისთვის, ერისთვის ბრძოლას შეალია. Ილიამ თავისი საკუთარი მოღვაწეობით შექმნა ეპოქა. Ქართველი ერის დაკარგული ეროვნული ცნობიერების აღდგენის, ღირსების დაბრუნება შენარჩუნების ეპოქა. Ფაქტობრივად ილია შეწირეს საქართველოს იდეას. Ჯერ ილია მოკლეს და 1921 წელს თვით საქართველოს დამოუკიდებლობა დახვრიტეს. Თუმცა ილიას იდეების საზოგადო ღვაწლი და შემოქმედება საუკუნის შემდეგაც ანუგეშებს ქართველებს და მომავლის რწმენას უსახავს. Ილია ჭავჭავაძე საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მიერ 1987 წელს წმინდანად შეირაცხა და წმინდა ილია მართალი ეწოდა. ჩვენი ისტორია ეწყება სიდონიათი. სიდონი რომელიც კვართი ჩაიბარა, უფლის კვართი ჩაიბარა და მან მიიბარა ეს კვართი უფლისა და მას ერთად დაიძინა და დღეს სვეტიცხოვლში დასვენებული სიდონიას ეს კვართი. Dedachteșoare, როგორც paroli და სვეტი ჩვენი ქვეყნისა, როგორც მსველი ჩვენი ქვეყნისა, რომელიც იფარავს და იცავს ჩვენს ქვეყანას. Andreea პირველწოდებული, წმინდა Nicolozi, Andreea როგორც პირველი ქადაგებელი ჩვენ პირველად უცა ქრისტიანობა შემოიტანა, წმინდა Nicolozi როგორც ჩვენი ეკლესიის მფარველ წმინდანად ითვლება, წმინდა Nicolozi რომელიც იფარავს და იცავს ჩვენს ეკლესიას, წმინდა Gheorghe როგორც ჩვენი ქვეყნის მფარველი და წმინდა ჩვენი ქვეყნის მომაქცეველი და გამომცხებელი. მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში ანტიოქიის ეკლესიიდან ქრისტიანული სარწმუნოების განსამტკიცებლად ქართლში 13 ასურელი მამა შემოვიდა. Ისინი მოციქულთა მსგავსად ქართული ეკლესიის ძლიერ და ურყევ სვეტებად იქცნენ. Მათ თავიანთი დიდი მოღვაწეობით აღმოფხვრეს ბოროტება და ცრურწმენა. Მათი შემწეობით საქართველოში დაიწყო დიდი სამონასტრო მშენებლობა. 13 ასურელი მამის მიერ დაარსებულ მონასტრებში მოღვაწეობდნენ განსწავლული, ღვთიურის სიბრძნით განმტკიცებული ადამიანები. ეს მონასტრები კი გადაიქცა ქრისტიანული სამწერლობო კულტურისა და განათლების უდიდეს ცენტრებად. Ამ წმინდა ადგილებში შექმნილი ბიბლიოთეკები წარმოადგენდნენ უმთავრეს საგანძურს ქართველი ერისა და ეკლესიისთვის. Მაცხოვრის ფერისცვალების ტაძარში არსებული ასურელ მამათა ფრესკა ერთადერთია, რომელზეც 13-ვე ასურელი მამაა გამოსახული ყველა იმ სასულიერო პირთან ერთად, ვინც გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაშია მოხსენიებული. Ბევრი მათგანის ხატი დღემდე არ არსებობდა და სწორედ მაცხოვრის ფერისცვალების ტაძარში შექმნა ხატმწერმა მათი სახეები. Ეს ტაძარი ნაყოფილიყო ერთსართულიანი, უამრავი რამ იჭდება ტაძარს და საწყობატებულ განსაზღვრული ეს ტაძარი. Tot ce știi într-o ceamă, ისეთი რაღაც ძალაი ყო აქ შიგნით რაღაც ენერგია გასასწავლი, ვერაფრით ვერ დაუშვა, მაგრამ საწყობი ყოფილიყო და პროცეს ბეტონი ჩაისხა და უკვე ამოვიდა ეს კედლები. Გადაწყვიტა რომ რაღაც ესე ამეშენებინა ტაძარი, მაგრამ ვფიქრობდი ვისახელზე ამეშენებინა ტაძარი. Დედა მე ხელაი ამყავს და მე ამბროს ხელაი ძალიან მიყვარს და მეტყვი რომ ვფიქრობ ამბროს ხელაი სახელობის ყოფილიყო ეს ტაძარი. Მე ვფიქრობ მეთქი არ ჩამეთვალოს ისე რადგან დედა ხელაი ამყავს, ამიტომ აშენებს ამ ტაძარსა, მას მიუძღვნა ეს ტაძარი. Მე გადავწყვიტე რომ ძალიან მიყვარს გაბრიელ ქიქოძე, ჩემი ერთ-ერთი უსაყვალესი ეპისკოპოსია და სუმის ქადაგებებზე ვარ თითქმის და მის სახელობის უნდა და ბოლოს გადავწყვეტი მოდი იყოს ყველა ქართველი წმინდანის სახელის ტაძარი და რომ დამთავრდეს შენებლობა და მირკო ეკურთხა ყველა ქართველი წმინდანის სახელობაზე. Მოიყვანე ხაწერი და უთხარი ჩემი იდეა. Ამ პატარა ტაძარში ყველა ქართველი წმინდანი დაეტიოს მეთქი და მე გაგიზდა ხაწერი უყურე 15 კვადრატულია. Ამ არ არსებობს რომ ამდენი წმინდანი დავატიოთ ამ ტაძარში და მეთქი მაგ ხომ დავიწყო ჩვენ ამ ტაძრის მოხატვა და ღმერთი გამოაჩენს და თუ რომელიმე წმინდანი არ ინდოებს ამ ტაძარში ყოფობას მეთქი ბუნებრივი არ იქნება ამ ტაძარში. ჩვენ მაინც დავიწყოთ მეთქი ეს მოხატვა და მაშინ რა თქმა უნდა სკიზებზე რაღაც 3 წელი მაინც ამჭდება რომ ეს სკიზები გადავანაწილოთ რომ ხონდა გადანაწილებულიყო ეს წმინდანები რაღაც თავის ყველა თავის ადგილი უნდა ქონოდა და და მეთქი არა მეთქი არ გინდა მეთქი სკიზების დამუშავება, მე ყოველდღე მოვალ მეთქი, დავიწყეთ პარაკლისი, დავიწყო დილით ვიწყეთ პარაკლისი და შემფანქარი ეგა და დაიწყე ხატვა. Და წმინდანები თვითონ მოძებნენ თავის ადგილს მეთქი, სასწაული შემდევრი შექმნა, მართლაც აი დღემდე კალენდარში ვინც კი ვიცით ქართული წმინდანები, ყველა ქართული წმინდანი ამ ტაძარში დახატული. წმინდა 100,000 ქართველი მოწამე ჯალალედინის ბრძანებით ხვარაზმელების მიერ სარწმუნოებისთვის მე-13 საუკუნეში აღესრულა. მეტეხის ხიდზე მოწამეებს უფლისა და ღვთისმშობლის ხატების შეურაცხყოფა უბრძანეს, რაზეც მტკიცე უარი მიიღეს. Ამის შემდეგ ხვარაზმელებმა მათ თავები მოკვეთეს და მტკვარში ჩაყარეს.
Mașina s-a tăsit bilisele sitotle șeziram trismahvils. Sakartvelos Martmadidebelma eklesiam tsamebuli udidesi gmirebi tsmindanat sheratsxa. Ეს მაცხოვრის ფერისცვალების ეკლესიის ერთ-ერთი ფრესკაა, რომელზეც წმინდა 100,000 ქართველი მოწამეა გამოსახული. 1615 წელს შაჰ-აბასი დიდძალი ლაშქრით თავს დაესხა საქართველოს. ქვეყნის დაპყრობისა და აოხრების შემდეგ იგი სანადიროდ გაემართა გარეკახეთის ველებისკენ. გარეჯის მთებში მას შემოაღამდა და იქვე დაბანაკდა მხლებლებთან ერთად. Შუაღამისას შაჰის ყურადღება მიიპყრო შორს მთაზე მოძრავმა ცეცხლოვანმა მწკრივმა. შაჰს თავიდან მოჩვენება ეგონა, მაგრამ შემდეგ აუხსნეს, რომ ამ ადგილებში ბერები ცხოვრობდნენ, რომლებიც ქრისტეს აღდგომას აღნიშნავდნენ და ანთებულის სანთლებით გარსულიდნენ ეკლესიას. შაჰმა ბრძანა მონასტერში მეომრები გაეგზავნათ და ამოიხოცათ ბერები. Თბილისის მაცხოვრის ფერისცვალების ეკლესიის კედელზე არსებული ეს ფრესკა საქართველოს ეკლესიის მიერ წმინდანად შერაცხული 6000 მოწამე გარეჯელი ბერის ისტორიას გვიყვება. Აქარის ეს ჩიჩხიტურის გორა, რაზეც კამათი არის სამდენ წესინა დახატული, სადაც 6000 გარეჯელი ბერია წამა, დღესაზეც მიდის ეს კამათი და თელდავა, ჩიჩხიტურის გორა და ეს 6000 გარეჯელი ბერი, ვინც აი ბერობისავე გაწია. Აქეთ არის 100000 მოწამე, ანუ ეს განაწილდა ისე, რომ ბერები და ერის ადამიანებმა, ვინც თავი გაწირეს ქრისტესთვის და ვინც მიუძღვნეს საკუთარი თავი ღმერთს და შეწირეს საკუთარი თავი და ამიტომ ეს 100000 მოწამე და 6000 გარეჯელი ბერი სიმბოლურად აქეთ კედელს დაეხატა. ეს არის მაცხოვარი, რომ ანგელოზის უჭირავთ ეს ხელთუქმნელი ხატი და მატათა და სვიმონ კანელი, ანუ მოციქულები, რომლებიც საქართველოში არიან დაკრძალული, აჭარა და აფხაზეთი. რაღაც ესეთი სიმბოლური კედელზე. Akit aris es aris berebis kutxe, ese vezakhit amat berebis kutxes vezakhit. Es aris 13 asuroli mama, vins berobis skola daatsesa sakartveloshi da saidanats beroba tsamovida sakartveloshi. 13 asuroli mama Ioane Zedazneris khemzvanelobit, es 13 asuroli mama. Senen garetshi moghvatse mamebi, tsmindaneba cheratskhulebi, es aris Atonis tsinda tavze moghvatse mamebi. Anu Atonze vitsi ghvatsa, magram Atanita chven Atanase ათონელის დავხატეთ, ვინც პირველი მონასტერი გადაცა ქართველებს, მაინც ჩავხდეთ ამ ხაწერაში, იმიტომ რომ მან პირველად გადაცა საქართველოს მონასტერი, რომ ქართველებს იქ ეყვაწათ. ამ ფრესკაზე მარაბდის ბრძოლაში გმირულად დაღუპული მებრძოლების ისტორიაა გაცოცხლებული. აქ ცხრა ძმა ხერხეულიძე დედასთან და დასთან ერთად არიან გამოსახული. მათი მამაცური თავდადების ამბავი ფართოდ არის ასახული ქართულ ზეპირსიტყვიერებაშიც. საქართველოს ეკლესიამ წმინდანებად შერაცხა სარწმუნოებისა და სამშობლოსათვის თავდადებული მამულიშვილები. ესეთი იდეა გვაქვს, რომ ამ დღევანდელ დღემდე არ ტარდება პირად ყველა ქართველისთვის ანუ წმწირვა. ანუ მაგასაც დავით აღმაშენო ტარდება წირვა, თამარ მეფეზე ტარდება წირვა. ესე რომ რაღაცა ყველა ქართველ ცალკე წირვა ტარდებოდა, იოსებ მოხევეს, მაგასაც გიორგი სპარს, ესეთი ამათთვის და არც იციან ზოგმა მათი ისტორია და მათ შესახებ არაფერი არ იციან, მათთვის წირვები არ ტარდება და ეს როგორც კი მოხატულობა დამთავრდება, ჯერ ბოლომდე დასრულებული არა ეს მოხატულობა და ტაძრისა, როგორც კი დასრულდება ეს მოხატულობა, ჩვენ ვაპირებთ, რომ აქ მე ყოველდღიური წირვები დაიწყო. ჩვენ გვაქვს ტაძრის გვერდი, რომელზეც აიტვირთება აუდიო, ანუ მასალა, რომ მოძღვარი მოყვება იმ წმინდანის შესახებ, ვისაც წირვას ჩაატარებს და ეს გვექნება აუდიო მასალად დაიდება და ყველას იქნება საშუალება იმისა, რომ გაეცნოს ყველა ქართველი წმინდანის ცხოვრებას და თან ამ ტაძარში მათთვის ჩატარდება სპეციალური წირვები. 1795 წლის 11 სექტემბერს კრწანისის ბრძოლაში გმირულად დაღუპულ მებრძოლთა რაზმი ფშავხევსურებისა და არაგვისპირელი გლეხებისგან შედგა. გადმოცემის მიხედვით 300 მარაგველმა ბრძოლის წინ ერთმანეთს შეფიცა, რომ ან გაიმარჯვებდნენ, ან ბრძოლის ველზე დაეცემოდნენ, რაც შეასრულეს კიდეც. მათი მამაცური თავდადება ფართო დაისახა ხალხურ ზეპირსიტყვიერებაში. საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის 2008 წლის 27 იანვრის გადაწყვეტილებით კრწანისის ომში დაღუპული 300 არაგველი წმინდანად შეირაცხა. ეს არის 300 არაგველის ერთ-ერთი პირველი ფრესკა, რომელიც ფერისცვალების ეკლესიის კედლებს ამშვენებს. აქეთ მაგათ ეს არის 300 არაგველი, რომელიც წაგებულობში წავიდა ჩვენი უდიდესი ისტორია, ჩვენი ქვეყნისთვის 300 არაგველის ისტორია, სადაც ცხრა ძმა ხერხეულიძე დედი და დითურთ ძალიან მნიშვნელოვანი, ესეც აი დედა დიდი, ეს არის აჭარელი მოწამეები, რომლებიც ეწამენ ქრისტესთვის და ერეკლემ ფეს გარეშე ჩვენი ქვეყნის ისტორია მე ვერ წამედგინა, კი ერეკლემ ფე წმინდანად დაში არა შერაცხული და წმინდანი არა, მაგრამ რაღაცნაირად საქართველოს ისტორია ერეკლემ ფე ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მეფეა და მაინც დავხატეთ გვირგვინის გარეშე პატარა ესე თავის 300 არაგველთან დაჩუქილი.
Bizantiisa da Trapezonis imperiis datsemis shemdeg shesapamisat 1453-1461 წლებიდან ოსმალები მთელი სამი საუკუნის განმავლობაში ცდილობდნენ აღმოეფხვრათ ლაზებში ქრისტიანობა და ეროვნული ცნობიერება. Თავის მხრივ რომაც გააძლიერა ამ მხარეში მისიონერების მოღვაწეობა. Am orcet schua momțuteuli lasebim tkitsed itsavdnen martmadideblobas. 1600-1602 წლებში იძულებითი გამუსულმანების წინააღმდეგ გაჯანყებული ერთ-ერთ მთაზე დაბანაკებული 300 ლაზი მეომარი მტერმა შეიპყრო. Დღეებს მტერმა ქრისტიანობის უარყოფის სანაცვლოდ თავისუფლება და სხვა მიწიერი პატივი აღუთქვა. Ბრძოლებში სიმამაცითა და სიმხნევით განთქმულმა ლაზებმა უდიდესი სარწმუნოებრივი სიმტკიცე გამოიჩინეს. Mașin სამასივე მეომარს მოჰკვეთეს თავი და მდინარეში გადაყარეს, რის შემდეგაც ამ ადგილს დუდიკვათა, ანუ თავის კვეთის ადგილი უწოდეს. Დუდიკვათა ეწოდა მოწამეთა სისხლით შეღებილ მდინარესაც. Ანალოგიურად აღესრულნენ მეორე მთაზე მდებარე მამათა მონასტერში მყოფი სასულიერო პირები. Ამ მთას ხალხმა პაპათის ანუ სამღვდელოთა მთა უწოდა. Საქართველოს 60 ციკულო ეკლესიის 2003 წლის 18 სექტემბრის წმინდა სინოდის ხდომაზე მე-18 საუკუნეებში პაპათისა და დუდიკვათას გორაზე მოწყვეტილი მართმადიდებელი სასულიერო და საერო პირები, ასევე ქრისტიანობისათვის წამებული ყოველი ლაზი შერაცხილ იქნა წმინდანად და მათ ეწოდათ ქრისტეს სარწმუნოებისათვის დუდიკვათასა და პაპათში მოწყვეტილი წმინდა ლაზი მოწამენი. Ერთ საოცარ ისრს მოგიყვები და ანუ ესო დავხატეთ ეს ხატები, ანუ ჩვენ შევისწავლეთ ქართული კალენდარი თავიდან მომდე, ძველი კალენდრები და ახალი კალენდრები, რომ რომელიმე წმინდანი არ გამოგვჩენო და ესევე რუსული საეკლესიო კალენდრები შევისწავლეთ და შევისწავლეთ ბერძნული კალენდრებიც, რომ ბერძნულ კალენდრებში სადმე რამე ხო არ იყო და როცა ეს ხაწერა მორჩა ამ ტაძრისა, დავხატეთ ეს უკვე ფანქრით უკვე დაიხატა ყველა ესა, ბოლოს აღმოვაჩინეთ ერთ-ერთ ბერძნულ კალენდარში, უძველეს კალენდარში, რომ ლაზი პირველ მოწამებამ პირველ საუკუნეში, მეც არ ვიცოდი ეგ ისტორია, პირველ საუკუნეში ლაზები ეწამნენ ქრისტესთვის და ეგ ისტორია არ ვიცოდი და მე აღმოაჩინეთ ეს, მოუნდობთ მათი დახატვაც, 4 წმინდანი არის და სადაგვეხატა, აღარ ვიცოდი ადგილი აღარ იყო უკვე მათთვის დაგვეხატა და აღმოჩნდა, რომ ქრისტეფორე გურული იყო დახატული იქიც და ყოფილა აქაც, ანუ ორჯერ დაგვეხატია ქრისტეფორე გურული, თანაღიც ამ კუთხეში მოხდა ეს ქრისტეფორე გურული ამ ადგილზე იყო დახატული. Mere ის წაიშალა ქრისტეფორე გურული და მერე 4 ახალი ადგილზე როგორ დაგვეხატა და ხაწერო მოიფიქრა ის, რომ ჯვრის სახით ჩაიხატა ეს ლაზი პირველ მოწამეები. აჭარა ოდითგანვე იყო ქრისტიანობის შეურყეველი ბურჯი და ერთგული მეციხოვნე. მე-16 საუკუნიდან აჭარა თურქთა მუდმივი აგრესიის ობიექტი გახდა. მტერმა კარგად იცოდა, რომ ქართველი ერის გასანადგურებლად აუცილებელი იყო ქრისტიანობის მოსპობა. Ამიტომ ყველა ღონეს მიმართავდა მტერი აჭარაში სარწმუნოების აღმოსაფხვრელად. საქართველოს 60 ციკულო ეკლესიამ ქრისტიანობის დაცვისათვის წმინდანად შერაცხა აჭარაში მოწყვეტილი დედები და მამები. მათი ისტორიაა გაცოცხლებული ამ ფრესკაზე. სამნი არიან მაცხოვრის საფლავის მცველები. ვინც მაცხოვრის, ჩვენ ვინც რამოდენიმე საუკუნე ქართველებს ებარათ მაცხოვრის საფლავი და მის მაცხოვრის საფლავის მცველები, რომ წმინდანად არიან შერაცხულები. ისინი დუდუჩი და პაპაჩი მოწყვეტილები. ისტორია ყველა მიცის, ეს არის სპარსეთში მოწყვეტილი ქართველები, სპარსეთში როცა დახოცეს ქართველები, ცხაზმა კოლაელი, ქვათახევში მოწყვეტილები და ეს არის ამ ისტორიას მალავენ ხოლმე, ამ ისტორიას არ დარკვევიან ხოლმე, ეს არის როდესაც ლათინები, ანუ წავიდნენ ჯვაროსნულ ლაშქრობაში, მიდიოდნენ, მათ ათონისთაზე გაიარეს და ათონისთა აოხრეს. მეთე საუკუნეში და ეს ათონისთა სამძიმე მდგომარეობაში ჩაგდა ათონისთა და ივერონში ახალგაზრდა ბერები მონებად გაყიდეს, ანუ გაიტას მონებად გაყიდეს ახალგაზრდა ბერები, მოხუცები ნავზე დასვეს, ნავს ძირები დაუხრიტეს და ზღვაში ჩაძირეს. და მაინც ამ ისტორიის აღწერას მოგვიწია, რომ ეს ისტორია იყოს აღწერილი და ყველა მიცოდეს, რომ რა გოს გადატანილი. ქრისტიანული ტაძარი უბრალო არქიტექტურული ნაგებობა როდია. ის ცოცხალია. ტაძარში მისულ მორწმუნე ადამიანთა კრებული და მათ მიერ აღვლენილი წირვალოცვა ანიჭებს სიცოცხლეს ეკლესიას. თავად ეს კრებული ცხომ ეკლესიად იწოდება. ამ სიცოცხლეში კი უმნიშვნელოვანესი როლი აქვს ქრისტიანულ ხელოვნებას, რომლის გარეშეც ეკლესიის ცხოვრება სრულყოფილი ვერ იქნებოდა. საეკლესიო ფრესკულ მხატვრობას, რომელიც საქართველოში ძირითადად საეკლესიო არქიტექტურის შიდა სივრცეს ამკობს, დეკორატიული ფუნქციის გარდა შემეცნებითი მნიშვნელობაც გააჩნია. გამოსახულებები ტაძრების კედლებზე ერთგვარად ხილული ბიბლიის მნიშვნელობას იძენს და საზოგადოებისათვის ინფორმაციის მიწოდების მოხერხებული ფორმაა. ესე ჩვენ დაგიგმილი გვაქვს, ვაკეთებთ იმას, რომ
გაკეთეს ციგნი, ანუ ქართულად უკვე ეს ციგნი უკვე გამზდებული გვაქვს, ანუ ყველა ქართველი წმინდანის ცხოვრება ჯერ იყო და მერე კიდე ჩვენ განვაახლე და დავამატეთ ეს ვისხოვრებაც არ იყო ქართულად დამუშავებული იყოს ყველა ქართველი წმინდანის ცხოვრება და ვაპირებთ რომ გამოცეთ ეს ციგნი იყოს ქართულად, რუსულად და ინგლისურად. Rusul targmanii cu care am vorbit, uvadopatimrebe, ma gadațcudos, ma te targunat, mereu picotrom este signic, o să-i surta surate bulikneba, sau că da, uite, am vorbit, ma gadațcudos, mi se istoria, Gheorghe Chondel, da, mi se istoria, Vahtan Gorgasali, da, mi se istoria, nu, eshati, kneba, gadațcudos, uite, hanez Gheorghe, kneba, da, cic și pirda, pinat, hadi, kneba, am edilis mihedit, romelic, mdani, sadarit, dar rachoreba, gaiar, sunt, este în țara mișolovanului, ce nu-i ce odetro, e saidan, avartra, saidan, modi, orte, se vede, gheorghe, gheorghe, გვინდა რომ მერე ამ ტაძარში მოვიყვანოთ ბავშვები, სკოლიდან მოვიყვანოთ ბავშვები, რომელსაც ვანახებთ ამას და მოუყვებით აი საიდან არის, რა წარმოშობისაა და საიდან მოდის ჩვენი ცხოვრება. მაცხოვრის ფერისცვალების ტაძარში მისულ თანამედროვე ქრისტიანული ხელოვნებით დაინტერესებულ ადამიანს უახლესი საეკლესიო ხელოვნების თავისებური და საკმაოდ მრავალფეროვანი ექსპოზიცია გადაიშლება თვალწინ. Მხოლოდ ეკლესიაში შესული თუ იგრძნობთ სრული ძალით თანამედროვე საეკლესიო ხელოვნების მაჯისცემას. Აქ თითოეული დეტალი თანამედროვე საეკლესიო ხელოვნებაში მიმდინარე ტენდენციებსა და იმავდროულად უახლეს ისტორიას ასახავს. Ყოველი ეკლესია ხომ საკუთარი ამბით თავადაა ისტორიის მთხრობელი.